დღე მშვიდობის მეგობრებო. დღეს არის 20 ივნისი და ჩვენ ნახავთ დღევანდელი დღის ენერგიებს, რა ენერგიებში ვიქნებით, როგორი განწყობა გვექნება, როგორ გავატარებთ დღევანდელ დღეს. მაშ ასე დღევანდელი 20 ივნისის დღის არკანის ენერგია არის ой, მშვენიერი. ჩემო მეგობრებო, დღევანდელი დღე დაუთმეთ თქვენს საყვარელ ადამიანებს. დღევანდელი დღე ეცადეთ თუ რაიმე მნიშვნელოვანი სასწრაფო რამე, თუ რაიმე მნიშვნელოვანი საქმეები არ გაქვთ, დღევანდელი დღე ეცადეთ რომ გაატაროთ ბუნებაში, საყვარელ ადამიანებთან ერთად, ოჯახთან ერთად, მათთან ერთად, ვისთანაც თავს გრძნობთ ჰარმონიულად, თავს გრძნობთ ბევრად უკეთესად, სადაც შეგიძლიათ თქვენი ემოციების გამოხატვა, დადებითი ემოციების გამოხატვა, სადაც და ვისთანაც ისეთი ხართ, როგორიც სინამდვილეში ხართ, არ გჭირდებათ თავის მოჩვენება, არ გჭირდებათ თამაში, დატკბით არსებული გარემოებით, დატკბით იმით, რაც გაქვთ, იყავით მადლიერები დედაბუნების მიმართ, გამოხატეთ სამყაროს მიმართ მადლიერება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მეგობრებო. მადლიერება დღე დაიწყეთ მადლიერებით და თქვენ ნახავთ საოცარ შედეგს. მადლიერება რამხელა შვებას, რამხელა შინაგან სიმშვიდეს და იმ სტაბილურობას მოგიტანთ, რისკენაც ყოველდღიურად ვითარდებით და ნაბიჯს დგავთ. მადლიერება არსებულის და მადლიერება იმის, რაც მოგეცემათ და უფრო მეტი გექნებათ, როდესაც ამ ჟამინდელი ყოფით იქნებით მადლიერები. ოღონდ გაითვალისწინეთ, რომ მადლიერება უნდა იყოს გულწრფელი და შინაგანი. თუ თავს ამჟამად გრძნობთ დეპრესიულ მდგომარეობაში, აპათიურ მდგომარეობაში, თუ არ გაქვთ იმდენად სახარბიელო მდგომარეობა, რომ შინაგანი გრძნობით გამოხატოთ სამყაროს მიმართ მადლიერება, ეს არ გააკეთოთ უბრალო სიტყვებით, რადგან ეს იქნება არა.